ვაგრძელებთ საუბარს, შეგახსენებთ ძვირფასოს მენელო, რომ თამრი ბზიავა ყავს დღეს, ძალიან ნიჭიერი და კარგი მსახიობი. კინოს და თეატრის ხას უსვამ განსაკუთრებით, იმიტომ რომ კინოს რო ჩაგრავი არ შემიძლია მე. კინოს და თეატრის მსახიობი და შეკითხვა მქონდა, ასეთი შევეკითხე და მე რეკლამაზე გავედით, რომელ ფილმს გამოარჩევდი დიდი ბატონის სიტოს ფილმებიდან? ყველა კარგია, მაგრამ შენ მაინტერესებს. აი, ჩემთვის აი ფატიმა და უკანასკნელი ჯვაროსნები, იმიტომ რომ რაღაცნაირად კიდე დღეპირველი დღე უკანასკნელი სასწაულად მიყვარს, გიშდები. ნუ ხე ჭრიჭინა კიდე სუ სხვა თემაა, ეგ სხვა ისე. კარგი, ძალიან კარგი, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ფატიმას კონკრეტულად და უკანასკნელ ჯვარ იმ დროისთვის ეს ფილმები რაღაცა საბჭოთა დროისთვის რაღაც მგონია რა გარღვევა იყო რა, სერიოზული და ძალიან ისეთი სერიოზული. აი, მე რა ფილმია ფატიმა არაჩევლობრივი და მე როგორც მახსოვს, არ ვიცი სწორე ვარ თუ არა, თუ არა შემისწორე, ოთარ მეღვინე თუ ხუცესის პირველი როლია, ხო, როგორც მე მგონი ზუსტად არ მახსოვს, არ ეგ მე ესე ვთქვი, კი მე ესე ვიცი და აი სწორედ აი ეს ფატიმას პერსონაჟი ეხლა რო არის ამ საუკუნეში, რომ ეს ქალი სიძლიერე, რომ ქალი არ უნდა იჩაგრებოდეს და ასე, ეს კიდე როდის იმ პერიოდში ეს პერსონაჟი იყო, მე არ ვიცი. ნუ აი რაღაცა სასწაული სიძლიერის და არაჩვეულებრივი ბრძოლის უნარიანობის და ესეთი, ანუ ეს არის როგორ აღავს, აი ხა ბაბუა შენი იყო რაღაცა არაჩვეულებრივი ნიჭიერი კაცი და როგორ აღავს მსახიობები ზუსტად შერჩეული. დედა ჩემისგან მიცოდი. ანი სადიპოვა, ეს მსახიობი იყო თამარა? იცია, კი, მე მგონი იყო, იმიტომ რომ ზუსტად იმ დღეს დედა ჩემს არ თუ არ იყო პროფესიით, მე მგონი იღებდნენ ზუსტად, მაგრამ არა, კი, კი, აი ვერც წარმოვიდგენია რომ შეეძლო. ძალიან, მაგრამ არა, მე როგორც ვიცი მსახიობი იყო, ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ მე მგონი გადახმოვანებული კინოს ალბათ უფრო, იმიტომ რომ მე მგონი გადახმოვანებულია, იმიტომ რომ სამარას რაღაც რუსული ის ქონდა, ზუსტად ესე ვიცი, რაღაც დეტალები სამწუხაროდ არ ვიცი, მაგრამ არ ვიცი თვითონ აი სულ იმას ვიძახი ხოლმე, რომ რატო არ გავჩდი, ანუ მაგ პერიოდში კი არ გავჩდი, ეხლა როსიკო ყოფილიყო, ანუ იმ პერიოდში ხა საბჭოთა კავშირი იყო სამწუხაროდ და სავალალოდ, მაგრამ კინო იმდენად ისე იყო. საბჭოთა კავშირი იყო, მაგრამ რა ფილმებს იმდენ არაჩვეულებრივი. კინო ყველაზე სავალალო მაგ პერიოდში, ხა ზუსტად მე და თორნიკე ქეთის ველაპარაკებოდით, რომ ეს არის რაღაც ჩემთვის, არ ვიცი, რაღაც იმის ტოლფასი, რაღაც სიკვდილის ტოლფასი. კუკარაჩას, აი ამხელა ფინანსური ის მომენტი რო ქონდა, რომ ამდენმა ადამიანმა ნახა და ამ ქეთი წესი ჩვეულებრივი მილიონერი უნდა იყოს ეხლა და საბჭოთა კავშირის დროს რო არ შეიძლებოდა უბრალოდ რო ფული გქონოდა, ეს არის რაღაც აი გასასოფებელი ამბავი რა ჩვეულებრივი. ფატიმა და ისა, მე ქეთისე გადავიდეთ, ეხლა ბატონ სიკოსანავა, როგორი არაჩვეულებრივი ადამიანი იყო და როგორი, რასაც ვაფასებ მე ადამიანში და თქვენც ყველა ესეთები ხართ, დედა შვილიან შვილიშვილიანად ყველა თავდაბლობა. ხო, ეგ ალბათ. ყველა დიდი ადამიანი, მე ვფიქრობ, ყველა თუ ვინმე რამეს არ ის არის თავდაბალი და ბატონი სიკო იყო, ნუ ქონდა ეს ბედნიერება, რადგან დედა შენი ჩემი ბავშვობის მეგობარია და თამრიკო შენი დეი და აი როგორ იყო, იცით, რომ მოვიდოდით ეხა სახლში, ნუ ჯერ დაბადების დღეები იყო რაღაც, აი რასაც ქვია რუსები, რო ეძა ზეიმები იყო, ბატონისიკოს დაბადების დღე, ქეთის დაბადების დღე, როგორიც ამახსოვს, ისეთი თავდაბალი პიროვნება იყო, რომ აი ვერ მიხვდებოდი, რომ შენ ხარ, ჩვენ რაღაცა მორიდებით ვიყავით ეხა ბავშვები, მაინც ამხელა რეჟისორთან და ვერც წარმომედგინა მერე, რომ მე გავხდებოდი მსახიობი. და ისეთი კარგი სიცოდა შეხვედრა შინაურულად რაღაცა და პატარა ბავშვა დაჯდებოდა ჩვენთან და რაღაცა ისე გვესაუბრებოდა, თითქოს ის იყო, რა ქვია, ჩვენი თორე. ეს რაღაცა ჩვენ ოჯახსა აქვს. ეს მაინტერესებს, ფატიმა, არაჩვეულებრივი ფილმი და ყველა არაჩვეულებრივი, ნუ ჯერ დღე უკანასკნელი, დღე პირველი. კი, ეგ სასწაულია. ეხლა სხვათაშორის შეხვედრა წარსულთან. კი, კი, კი. ეხლა იყო და ეს ფილმები რო გადის, ისეთი ნოსტალგია, აი ეს ზივათა მომდისრებლები. მეც აი თითქმის არა იმიტომ, რომ ბაბუა ჩემის ფილმი, აი ზოგადად ძველ ფილმებს აი ესე პირდაპირ ჩდები და აი არც კი მაქვს ის მომენტი, რომ რაღაცა არ მინდა ნანახი მაქვს, ან რა.
ეგრევე ვიწყებ ყურებას რა. იცი რა არის მე ძალიან კარგი ისიცოდა ბატონმა სიკომ მსახიობების აი ეს გუნდი ისეთი შერჩევა იცოდა ეხა როგორია ეხლა რასაც უყურებ ნაღლად ოთარი როგორია მეღვინე თუ ხუცესი ეს კოკოევა და გიული ჭოხონელიძე მე მგონი გიული ჭოხონელიძის კინოში არ არის ეს პირველი როლი მეც ესე ფიქრობ რო კი ქართულ რუსეთში იღებდა რუსეთში კი თადა თქო მაგრამ პირველი თუ მერამდენი ექსუ მე რაღაცა მახსოვს რომ თითქოს იყო ის არა ქვიან პირველი როლი გიული ჭოხონელიც არაჩვეულებრივია და ლეილა აბაშიძე ეჭრიჭია აი ეხლა რომ არის რაღა იკონა აი ესე ვიტყოდი და არაჩვეულებრივია არაჩვეულებრივია ჭრიჭინაში როგორ აი ეგეთი იუმორი ეგეთი ტიპის აი კომედიაც რო არის თან რამაში ჭიკვაძე სცენარი ვიცია ჭრიჭინა თვითონ სიკოსიც არის და ხო კი სიკოსი და კიდე კი აი როგორც მახსოვს და როგორც ის არ ვიცი თვითონ მაგრამ მე ხო ეს ყველაფერი რაღაც შეთანხმებით და მთელი ამბებით ხდებოდა ეს საბჭოთა კავშირის დროს და ეს დეტალები ზუსტად არ ვიცი როგორც ვიცი სიკოსი ფიქრობ რომ კი იმიტომ რომ ყველა ვარიანტი ყველა და ნუ ყველაზე მეტად მიყვარს პრინციპში ეგ ითვლება სიკოს ფილმად ესე იტყვი მაგრამ აი ძალიან მინდა ხაზი გაუსვა კაცია ადამიანს კაცია ადამიანი კი დაიწყო ბაბუაჩემმა ხო მაგრამ მე რა ვარ ფაქტიურად ავად იყო და ფაქტიურად გადაღებებზე აი ესე რაღაცნაირად იჭდა და ესე იყო მაგრამ უმეტესად ხელმძღვანელობდა ქეთი ქეთი მგადაა ხო ქეთი სარი უფრო ანუ ესე გამოდის რომ საბოლოო ჯამში მსახიობებთან მუშაობაც კი და ესეთი რაღაცა დეტალები და წვრილმანები და მე უკვე მონტაჟის დროსაც მე მგონი უკვე ქეთის ნოდარ მარგველაშვილი და ლეილა შოთაძე არია ხო დარეჯანდა ლუარსაბი ხო ნანახი მაგ ძალიან კარგია, ვანო ძალიან კარგია, გოგიტიძე, მანანა გამცემლი და ყველა. გასასწაული მანანა. თუ კარგები, კარგები ყველა და აქედა მოვიდითა მანანიკოს. მანანა სასწაული მსახიობია. არაჩვეულებრივი ნიჭიერი მსახიობია. მაგალითი ჩვეულებრივად და თქვენ თელი ეგ ჯგუფი იყო. ხო, კარგი, კარგი ძალიან. ეხლა გადავედით ქეთის ფილმებზე მინდა გადავიდე. აი რომელს გამოვარჩევდი შე? გამოვარჩევდი რა თქმა უნდა მარტო ხელა მონადირეს სანამ წვიმა გადივლიდეს კარგი კარგი კუკარაჩას ახლა აღარ ვამბობ იმიტომ რომ ეს კუკარაჩა რაღაცა ლოზუნგი მინდა კუკარაჩა ხო კუკარაჩა კუკარაჩა კი კუკარაჩა რა თქმა უნდა კუკარაჩა ხო რაღაცნაირად ისეთი ფილმია რა აი ქეთიმა ცხათაშორის ქეთიმა ეს ხომა მამამისის გენეტიკა ესა ერთი ეგეთი ფილმი რო გაქვს ეგ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია რა მსახიობების ისიცის ახლა მე კი თეატრშიც მაგრათ იცის ფაქტორთან მუშაობა ეხლა როგორც აი თქვენ იცით როგორ იცის მსახიობთან მუშაობა აი მსახიობებთან მუშაობა ეხლა ეგ უნდა ვთქვა და საერთოდ როგორც რეჟისორი ურეჟისოროთ არ ვარ გადა ვერაფერს ვერ გააკეთებს მსახიობები გამოვარცხოთ ასევე უმსახე აი ხა მე მაგალითად უხა ზოგი არის ზოგი რეჟისორი რო ტიპაჟებს ხო მოჩევნია ტიპაჟები აი ხო მაგრამ მე მაგალითად იმიტომაც არა ვარ რეჟისორი ეტყობა მაგის წინა ამდენი ვარ ნამდვილად კი რა თქმა უნდა მსახიობი იმიტომ რომ რანაირი სუსტი მსახიობიც არ უნდა იყოს მაინც ისეთ რაღაცას გააკეთებს რომ გამოიჩევა და ნუ ეხა რა ვიცი ეხა ძალიან ისეთი ის თუ არ არის რაღაც ტიპაჟი რომელიც კი იცით როგორ არის ჩემი აზრით სხვა მაგარ კინოს სადაც უყურებთ ნებისმიერ შემთხვევაში კარგ კინოს როდესაც უყურებთ მაინც აი დასამახსოვრებელ როლებს ყოველთვის მსახიობები ქმნიან თუნდაც იმ ტიპაჟებს ეხა რანაირად ეხა ჯერ ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის ვიმეორებ ამას თეატრშიც და კინოშიც მსახიობზე მინიმუმ 30 ან 20 კაცი უნდა მუშაობდეს ყველა დეტალი მსახიობის ყველა გარეგნული მხარე და ფორმა ეხა ამდენ რაღაცას რო გადააკეთებენ შენში სხვა თვალისფერს რო გაკბილი სხვანაირი თმა სხვანაირი სხვანა რა ვიცი უამრავი რაღაცა უამრავი გრიმის დეტალი ანუ ამაზე რამდენი ადამიანი მუშაობს ხა მე არ მოიგინეთ ხა თქვენ ჩემს ბევრად გამოცდილი მსახიობი ესე რომ ჩვენ თავს უცებთ საერთოდ თქვენგან განსხვავებულს რომ დაინახავთ სარკეში რანაირად შეიძლება ეხა უცებ არ მოგივიდეს
აი ინსპირაცია იმის რო სულ სხვა ადამიანი ითამაშო. კი ბატონო. ჩემი აზრით მსახიობობა მხოლოდ ეგ არის რა, გარდასახვა და სხვა არაფერი რა. იმიტომ რომ ხა შენ თავს ბუნებრივად ეკრანზე ეს უმარტივესი რაღაცა ამას გააკეთებს ყველა. და თუ ამასაც ვერ აკეთებ, მაშინ არ ახარ მსახიობი საერთოდ. კი, და არც შეგილია საერთოდ. ხო და რამხელა მნიშვნელობა აქვს ამ პირობებში ქეთისთან რომ ვიმუშავე ხა როგორც პირველად შევხვდი გადასაღებ მოედანზე ქეთის და აი ამ დინოზავრის კლასი პოლონეთში ქონდა გადაღება. როგორ მუშაობდა, როგორ ხელს უწყობს მსახიობებს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი თვითეული დეტალი, მისი ჩაცმა, ითმა ესე, ისე გაისწორე, ისე გააკეთე, ისე ისა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე კიდევ ერთხელ ყოველთვის ვამბობ და მადლობა მინდა გადაუხადო იმ სიამოვნებისთვის, რაც მივიღე. გადაღებაზე მე როგორი მსახიობები თამაშობდნენ, დანიელ ოლბრიხტს, ვარსკვლავები, ბეატა დიშკევიჩი, მარინა აქედან ჩვენი ჯანაშია. მართლა მაგარი ნაკრებისა გამოვიდა. ნუ მეც პატარა წვლილი მაქვს. პატარა კი არა, სასწაული როლებია ორივე. ასეთი ბედნიერება მე არ მე რა არის მსახიობის. არა, მუშაობის და აი ამ თან რაღაცა და როგორი სხვა დრო იყო ამ ფილმს და იქ ხათაშორის მკითხეს რომ თქვენო ეს კინოსკოლაო გვეკითხებოდნენ იქა რომ კინოსკოლა და ნუ მე უთხარი ჩვენ რა ესე კინოსკოლა როგორც ასეთი ახლა აქ მე ცოტა ხანი იყო კი იყო მაგრამ ფაქტურად არა მე ისე არა და ისა მაგრამ ისეთი მაგარი სკოლა ჩვენებრივი ისა გაქვთო რა ქვია არამსახიობები ყავთო ან რა ისაო გამიწვიდა და ისე გამიკვიდა ახლა დანიელ ოლბრიხტი რო ამას იმიტომ რომ მართლა სკოლა ისკევიჩი ეს სკოლა გვაქვს მართლა ძალიან მაგარი და იმიტომ თუ ქონდა ყოველ შემთხვევაში რა პედაგოგები ყავდა ძალიან მაგარი მსახიობებიო და ისე თვითონაც ისეთი აღფრთოვანებულები იყვნენ და ეს ძალიან ძალიან გასახარია. ხო და რა მიდოდა კიდე მე თქვა ხო აი ქეთის ფილმებიდან კიდე მაინც ქეთის ფილმებიდან აი ხო აი ეგ სამი ფილმი მიყვარს ძალიან. ნუ დინოზავრის კვერცხიც მიყვარს იმიტომ რომ რაღაც კომედიაა და სხვანაირია და კიდე ჩვენი ბავშვობა უფრო მახსენდება და რაღაცა ესეთი რაღაცაები, მაგრამ როგორც კინოს თუ გამოვარჩევდი ეს სამი ფილმი ჩემთვის მარტო ხელა მონადირე არაჩეულებრივი ძალიან მართლა უკარაჩა უკარაჩა და სანამწვიმა გადივლიდა საი ძალიან გადივლიდა მართლა იმე რა გადასარევია აი მანჩა დაგჭა ბოლოს მე მგონი მეტი რაღაცა მედიკო ჯაფარიძე დაგჭა კი მეტი ხო ეს არაჩეულებრივი ქალბატონი რომელიც მე ფიქრობ რომ მაინც ისე ვერ გამოიყენა კინო არა არა ვიცი ჩემი აზრი კი მე ზუსტად ეგრე ვფიქრობ მაინც ვერ გამოიყენა საოცარი რაღაცა ყვავილივით არ ვიცი რაღაცა სინაზის და ქალურობის ყველაზე დიდი ხო აი ახლა ქეთო და კოტეს მერე მედია ჯაფარიძე აი ისეთი მაშინ რო რაღაცა არა ის ფილმი როა მაგრამ აი ოთარი და მედია რო არიან აღარ მახსოვს ხა სახელი მან ფილმის ოთარი და მედიკო რო არიან აი აღარ მახსოვს რა სახელი ზუსტად აა ისა ვაიმე აი ესე მავიწყდება ყველაფერი საერთოდ აი მამ დედა ჩემი არა მოიცადე ვაჩე ვძველი ვარსი კი ხო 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 კი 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 ხო ნუ და კაი ისე ის ვინ გადაიღო თემური ფალავანდიშვილმა არა თემურის ფილმია ეგ ბიჭო შემის ფილმი არა თემურის ფილმი არ არის ეს ვლი ვარ თუ არის თემურის ფილმი არ მახსოვს წარმოგიდგენია თარცე არ მახსოვს ხო აი არა მე მგონი არა ნუ ეხა მედია ჯაფარიძე საჩელიბო და ყოფილიყო ცუდი ჯერ მათო მისი სილამაზე არაჩეულებრი იყო მაგრამ მაიც მე ვფიქრობ რომ აი ისე არ გქონდა ახალგაზრდობაში რომ კარგად უნდა გამოიყენო. კი, კი, ნამდვილად. ხო, ესეც რა არის თამრი? აი, ინტერესი იღბალი, ხო? აი, სახიობს რა უნდა? აი, თავარი ეგ უნდა, მე არაფერი. სახიობს კი არა, ხანდახან. ნიჩი დამიჯერეთ რომ მე ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უკვე მეორე ხარისხოვანია დღემდე დღეს რა დედა სპიცავარ იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი საერთოდ საერთოდ მსახიობი რომ არ არის ისეთ რაღაცნაირად ისეთ მოწოდების იმაზე დგას, აი მართლა
80% ბედია რა მართლა. გამართლება, მარტო გამართლება. არანაირი არანაირი, აი რამდენსაც შენ შრომკი, იმდენი მიშრომია მართლა საოცრად ბევრი, იმიტომ არ ვამბობ, უბრალოდ ფაქტები მაქვს და ამას ვლაპარაკობ. შეიძლება შეიძლება რომ კითხო ახალგაზრდა ხარ, მე არ უნდა შემეგრა. რამდენი წლისა ხარ? 29-ის. აჰა. კი, და რა, ეგრეთი, ხო, ნუ აი მე ვთვლი რომ სახიობისთვის, რა ვიცი, მე ჰოლივუდს რო დააკვირდე 40 და 50 წლის მერე ისეთ როლებს აკეთებენ, ბევრად უფრო მნიშვნელოვანს და ბევრად უფრო კინოში რო რჩება ესე თუ შეხედეთ კეიტ უინსლეტს, ნაუმი უოტს, რავი, უამრავ მსახიობს, აი რავი ხა იმაზე აღარ ლაპარაკობ ხა, მერილ სტრიპზე და გლენ კლოსზე და მსგავს არტისტებზე, რომლებიც უკვე 70-ზე მეტის არიან, სასწაულ როლებს აკეთებენ ეხლა. იცი რა, მინდა გითხრა რომ მაინც ურებ ხოლმე, აი რა ვქნა ეხლა მე, შეიძლება ისავა რა ქვიან უკვე ასაკში რომ შევედი, მაინც ძველ ფილმებს ეხლა სულ ურებ, ოდრი ხებერნი ეს ფილმი, აი რაღაცა მაინც ხო არ იცი რა, ეს წამოვიდა ესეთი ტენდენცია თუ რა არის, რომ აი იმ არაჩვეულებრივ ფილმებს იქაც აღარ არიღებენ თუ ვერიღებენ, არ ვიცი. ჯერ საერთოდ მგონია რომ სოფლიო იმდენად შეიცვალა და უკვე ყველაფერი ისეთი პოლიტიზირებული და კონკრეტულად მიდრეკილია რაღაცების მიმართ და უბრალოდ ჩვეულებრივად ბრძანება გაქვს, რომ აი ამაზე ხა, ამაზე თუ ვერ გადაიღებ, დამთავრებული არის. აი ეს თემას თუ არ წამოიღე, მორჩა. იქ ამის ზალადობა, იქ იმის ისა, ჩვეულებრივად ხა რომ უყურებ ადამიანს. ყველა ფესტივალი და ფესტივალებზე რა არის, მარტო ეგ არის, მარტო ეგ არის, შეიძლება ფილმი საერთოდ არ ვარგოდეს. შეიძლება რაღაც თემაზე იყოს და თქვათ იგივე რამოდენიმე წლის წინ, აი რამოდენიმე ერთი 10 წლის წინ, 5-7 წლის წინ, რაღაც ფესტივალი აქ სუვარ კინოფესტივალზე, განსაკუთრებით საქართველოს ხო სუვარა. სხვადასხვა ფესტივალებზე, კინოფესტივალებზე. სულ ესეთი ფილმი. ხო, ან ბევრად უფრო მაგარ კინოებს უყურებდი ადრე, ვიდრე ეხა რასაც ხედავ რა. კი, აი არაფერი ახალი, არაფერი. აი უბრალოდ რო უყურებ და ჩვეულებრივად რო ხვდები, რომ არანაირი გულწრფელობით ეხა ეს კინო გაკეთებული არ არის რა. ეს არის მარტო მისთვის, რომ ფესტივალებზეც ეს თემა. აი ხა ამას, კი, ამას ვიღებ იმიტომ, რომ აი ფესტივალზე გავიდე. ფესტივალზე, ვაიმე, ეს რა ცუდია, რა ცუდია, ეს არის ძალიან ცუდი ის არის. ეგ არის ჩვეულებრივი, უკვე კინოს კი არა, ეგ უკვე სხვა რაღაცას ეხება ჩემი აზრით და აქ მიდის საერთოდ სხვა რაღაცის დავალება, ასე. ვაიმე, რა დამავიწყდა, მინდოდა მეკითხა და ეხა გამახსენდა. შე როგორც ვიცი უცხოეთში ისწავლე, ხო? კი, კი, ვისწავლე. ხო, და ეს მაინტერესებს რა, კი, ვისწავლე. აა, კი, ლოს-ანჯელესში ვიყავი. ხო, აი 11 წელს კინოაკადემიაში, ნიუ-იორკის კინოაკადემიაში, ოღონდ Universal-ს ეკუთვნოდა ეს კინოაკადემია. ყველგან არის, ნიუ-იორკში არის, პარიზშიც არის. სამსახიობო? კი, სამსახიობო. კინო, კინო. აა, იცით როგორ არის? ეხა გეტყვით, კინო სამსახიობოა, სამსახიობო ქვია ესე, მაგრამ იქაც გამორჩეულა სასწავლი პედაგოგები მასწავლდნენ კონკრეტულად კინოში მსახიობობას, მაგრამ როგორც კინოში, ასე ვთქვათ, acting-ს როგორც იტყვიან ინგლისელები, მაგრამ აი რასაც უყურებდი და რასაც მასწავლდნენ, ყველაფერი აქ კინო, აი კონკრეტულად ყველაფერი აქ რა, აქ მქონდა უკვე გავლილი რა. კაი რა. კი, კი, ნამდვილად, იმიტომ რომ იქაც გასწავლიან ჩვეულებრივად, ახლა სხვა კუთხით რაღაცნაირად, მაგრამ იქაც ხმა, პლასტიკა, ყველაფერი ზუსტად იგივე ეს. გასწავლიან, რა თქმა უნდა, რამე არის განსხვავებული, რომელიც თქვა. Ну, აი ერთადერთი განსხვავებული რაც არის, ეს არის ის, რომ სახიობი იქ რაღაცას რო ამთავრებ, იმდენად ზუსტად იქ გამზადებენ კასტინგზე, როგორ უნდა მიხვიდე, როგორი CV უნდა გქონდეს მსახიობმა, რაღაცნაირად როგორი რობოტივით უნდა იყო, რამდენი რამე უნდა შეგეძლოს. ამას ასწავლიან და არა, რა თქმა უნდა, კი, ამას ასწავლიან, ამისთვის უბრალოდ გამზადებენ, რომ შენ აი რაღაცნაირად მართლა რობოტივით უნდა იყო. აქ ნიჭზე უკვე არ არის ლაპარაკი. აქ საერთოდ ყველაფერი უნდა შეგეძლოს, იმიტომ რომ გამზადებენ იმისთვის, რომ შენ უნდა იყო პროდუქტი, რომელიც მაგრა გაიყიდება. რაღაცნაირად მასალა რა. აი ეგ განსხვავება, აქ ამას ვერასდროს ვერ გამოიყენებ. იცი რა, მაგერ პერიოდში იყო ეგ უფრო, რომ აი თქვათ რაღაც ყველაფერი უნდა შეგძლებოდა რა, რაღაც აი თქვათ რაღაცა უამრავი რაღაცნაირად ცხენზე ჯირითი იქნებოდა თუ. ხო, ცეკვა, სიმღერა, ყველაფერი, რაღაცა
რაღაცა, აი არ ვიცი, რაღაც ისეთი. დამდეხნიანი იყო ეს სასწავლებელი. ეს მოკ, ჩემი მოკლე იყო იქ უბრალოდ რაღაცნაირად ეს მაინტერესებდა. ეს რასაკვირველია, თანხიან. კი, მე მოვიპოვე თვითონ აქ დაფინანსება. და დამდეხნიანია? სამთვიანი იყო, მე რაც ავიღე, მაგრამ მე მივხვდი, რომ ეს გამოცდილება. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გამოცდილება იმდენად აქაც მქონდა დაგროვილი, რაღაცა უფრო ლოს-ანჟელესში და იქ აურ სივრცეში ყოფნა მინდოდა და მაინტერესებდა რამდენად შესაძლებელია იქ რაღაცა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, აი ძალიან კარგი ქენი ეგ რო გააკეთე, ის ჩემი სურვილი იყო თვითონ. კი, ჩემი სურვილი იყო, მე ძალიან კარგი ქენი, იმიტომ რომ მე და ჩემმა მეგობარმა მოვაგროვეთ ყველაფერი, რაღაც აბუთები ისენი ყველაფერი, მაგრამ მანამდე ყველაზე დიდი გამოცდილება, ამაზე უფრო დიდი გამოცდილება მე ვთვლი, რომ იყო ჰილარი უთთან რო ვითამაშე ჩემი მონოსპექტაკლი ედინბურგის ფესტივალზე, რაც წავიღეთ, მე ლონდონშიც ვითამაშე, იქ კიდე ცალკე მთელი გამოცდილება მქონდა ამის, იმიტომ რომ აბარა ეს ყველაფერი ხო იქ მთელი აგენტების ძებნა, როგორი პოვა უნდა აგენტი, რა უნდა გააკეთო სახიობა, რომ იპოვა, მოკლედ მთელი დიდი ის არის, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაკავშირებული არის მაინც აი გამართლებაზე რო ვლაპარაკობ. გამართლება. ის პერიოდი კიდე სხვა რაღაცა იყო, იმ პერიოდში ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ვთქვათ, იგივე ქართველისთვის ან სხვა ქვეყნის წარმომადგენლისთვის, განსაკუთრებით ინგლისის, ურთულესი იყო, ეს იყო დაკავშირებული რაღაცა ისეთ დოკუმენტებთან და ისეთ რაღაცებთან, რომ სასწაულად რთული არის ინგლისში, თან როდესაც არ ახარ, ვთქვათ, იქაური, კონდეს ის მომენტი, რომ რაღაც მუშაობის უფლება და მთელი უფლებებია, მოკლედ. სამწუხაროდ, სამწუხაროდ. გილდია არსებობს ამერიკაში, სადაც უნდა იმ გილდიაში იყო და ეს რაღაცნაირად უდიდესი პროცესი. სამწუხაროდ ჩვენი ესეთი საინტერესო საუბარი და ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხარ და ეხლა მე მინდა რომ ჩამოგვართო აქვე პირობა, დასასრულს უახლოვდება ჩვენი ძრო ამოიწურა და პირობა მინდა ჩამოგვართვა. როგორც კი ახალი რამე გექნება, ჩვენ გელოდებით რადიოში დიდი სიყვარულით, დიდი სიამოვნებით კიდევ მინდა შეგახსენოთ. უღრმესი მადლობა ბრძანებისთვის და მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი და ჩემი არაჩვეულებრივი რესპონდენტი იყო ძალიან საინტერესო ახალგაზრდა ნიჭიერი გადასარევი ჩემი რაღაცა უახლოესი ადამიანი თამრი ბზიავა. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე გელოდებით რადიოში. აუცილებლად, აუცილებლად. დიდი მადლობა. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოქიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად.